ახლაკი მის ჯუნიორი 2013-ის შესახებ შევიტყობთ და ამის შესახებ მოგვიყვება ჩვენი ჟურნალისტი ანა მასხარაშვილი. ყოველდღიურად მომდივარ თექმეთ საათზემ, ყველა გოგოები ვიკრიდებით ერთად, გვაქვს ფოტოსესიები, ვაგჯიშობთ ტრენაჟორებზე, ცურაოთ, ძალიან კარგი ურთიერთობები გვაქვს ყველას. კონკურსისთვის მზადება 10 დღეა დაიწყეს, თუმცა ამ ხნის განმავლობაში დამეგობრება მოასწრეს. ამბობენ, რომ კონკურენცია არ იგრძნობა, მაგრამ გვირგვინს 16-დან 1 მიიღებს. მხოლოდ ყველაზე ლამაზი და ფოტოგენური მის ჯუნიორ საქართველო 2013-ის ტიტულის მფლობელი გახდება. იუნიორი უნდა იყოს მის იუნიორი, ძალიან ლამაზი, ძალიან ახალგაზრდა, ძალიან სასიამოვნო, ანუ უფრო თინეიჯერის ტიპაში. თუმცა ჩვენ ამ კონკურსზე მის ბიკინსაც ავირჩევთ. ძალიან ბევრი დადებითი მოდის მათგან ენერგია და ჩვენ შესაბამისად ძალიან ხალისობთ მათთან ურთიერთობით. მის ჯუნიორი საქართველოში ყველაზე ლამას უკვე მეხუთედ 15-დან 18 წლამდე გოგონებში ავლენს. გამარჯვებულს წინ საზღვარგარეთ სილამაზის კონკურსზე გამგზავრება და მოგზაურობა ერის. ქვეყნებს შორის არჩევანი დიდია. ძირითადად უფრო თხოვნა პრაღაში, ჩეხეთში, მის მსოფლიო პრინცესაზე, თუმცა წელს დაგვემატა შემოთავაზება იტალიიდან და ფილიპინების კონკურსია ნოემბერში მის დედამიწა, ისე რომ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება, რა და როგორ. საერთაშორისო კონკურსებზე ძალიან გაიზარდა კონკურენცია, ძალიან დიდი კონკურენცია, შესაბამისად ვცდილობთ ჩვენც, რომ მაქსიმალურად მოვამზადოთ წასვლამდე გოგონები. კონკურსანტები ჟიურის წინაშე საქორწილო და კოქტეილის სამოსით წარსდგებიან. ყველა გოგონასთვის საოცნებო თეთრი კაბები კონკურსანტებმა განსაკუთრებული ხალისით მოირგეს. ყველას ეცმევა განსხვავებულად, ზოგს ეცმევა გაშლილი კაბა, ზოგს ეცმევა ესეთი გამოყვანილი კაბა, ზოგს ეცმევა რაღაც განსხვავებული ხელით ნამუშევარი კაბები, რომელიც დატვირთულია რაღაცა განსხვავებული თვლებით, განსხვავებული მასალებით, რომელიც დიზაინში ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე მთავარია. მის ჯუნიორ საქართველო 2013 გრიგოლეთში გამოვლინდება. ვინ გახდება გვირგვინის მფლობელი 15 სექტემბერს გახდება ცნობილი.